ამერიკელი კონგრესმენი ადამ კინზინგერი ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას ეხმაურება, რომლის მიხედვითაც მას 2012 წლამდე ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროპის მხრიდან სასამართლო სისტემის კრიტიკა არ სმენია. კინზინგერი ამბობს, რომ ეს სიცრუეა. ეს სრული სიყალბეა, ჩვენ ხშირად ვიყავით კრიტიკულები. ახლა როგორც ჩანს, პროგრესი ნელდება და საქართველოს მთავრობა ღიად არღვევს შეთანხმებას. ნათქვამია კინზინგერის ტვიტში. კონგრესმენმა სოციალურ ქსელში პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის ჩაშლის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციაზეც დაწერა. ის ამბობს, რომ ამ კვირაში შეხვედრა შეუძლებელი იქნებოდა. გავრცელებული ინფორმაციით, ირაკლი ღარიბაშვილის ვაშინგტონში დაგეგმილი ვიზიტი გადაიდო. ამ თემაზე განმარტებების გაკეთება დღეს მთავრობის ადმინისტრაციაშიც მოუხდა, სადაც თქვეს, რომ ღარიბაშვილის ვიზიტი შტატებში დაგეგმილი არ ყოფილა და სრული სპეკულაცია იმის მტკიცება, თითქოს პრემიერის დაგეგმილი ვიზიტი ჩაიშალა.